კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. უკვე მესამე დღეა დირსის საცხოვრებელი კომპლექსის ორ კორპუსში ამ დრომდე აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები რჩებიან, მათ საცხოვრებელი ფართები დაიკავეს და სამინისტროსგან მის დაკანონებას ითხოვენ. მარიამ სეთურიძე ჩაგვერთვება ახლა ბოლო ინფორმაციით. პირდაპირ ეთერში მარიამ გისმენთ. მარიამ, უკვე მესამე დღეა, რაც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირებს დაკავებული აქვთ დირსის საცხოვრებელი კომპლექსის ორი კორპუსი და ისინი არ აპირებენ ტერიტორიის დატოვებას იქამდე, სანამ აღნიშნული საცხოვრებელი ფართები მათ მფლობელობაში არ გადავა. ისინი ამბობენ, რომ 26 წელია, რაც ელოდებიან საცხოვრებელ სახლებს და შესაბამისად ისინი აღარ აპირებენ უქმად ლოდინს და მიიღეს რადიკალური გადაწყვეტილება და თვითნებურად დაიკავეს აღნიშნული საცხოვრებელი კორპუსის ფართები. ისინი ამბობენ, რომ კორპუსში გადაკეტილია წყალი და ასევე გაზიც, შესაბამისად მათ არ აქვთ საშუალება თუნდაც პროდუქტის მომზადების და სხვა, თუმცა როგორც ისინი განმარტავდნენ, ასევე მათ ეკრძალებოდათ აღნიშნულ საცხოვრებელ სახლების ტერიტორიაზე შეტანა პროდუქტების, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთა თბილისის პოლიციის სამმართველოს უფროსმა, რომელმაც განაცხადა, რომ პოლიცია გაფრთხილებულია და ნებისმიერ მოქალაქეს აღნიშნულ ტერიტორიაზე პროდუქტის შეტანის საშუალება აქვთ. ჩვენ ვკითხეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, ხომ არ იგეგმება საპოლიციო წესით აღნიშნული ადამიანების გამოყვანა ტერიტორიიდან, თუმცა როგორც ჩვენთან საუბარში განმარტეს, ამჟამად ისინი მათ აქვთ მხოლოდ ერთი დავალება, რომ დაიცვან აქ მყოფი მოქალაქეების უსაფრთხოება. სახუმელი ვარ. 27 წელი აქ რო ვარ. სანამდის უნდა ვიყო. ქირით სანამდის უნდა ვიყო. აი, იმას ტოლვითა სამინისტროს ბენზინს გადავასხამ. აქ თუ არ შევედი მე. 26 წელია, 25 უკვე ველოდებით, მაგრამ ჯერ არაფერს არ ვხედავთ. რას აპირებთ მომავალს? ნახოთ. მომავალი გვაჩვენებს რაც იქნება. დატოვებას არ აპირებთ ყოველ შემთხვევაში. არა. შიგნით ამყავს შვილიშვილები. 26 წელიწადია არ გვაძლევენ ამბინებს. იმდენი განცხადებები გვაქვს დაწერილი, ყველაფერი ველოდებით არ ხდება შედეგის მიღება და ახლა ეს დევნილები აქ რო არ უჭირდეთ, ასეთ იმასე წავიდოდნენ ძალადობაზე? ჩვენ მობილიზებული ვართ იმისათვის, რომ ადგილზე დავიცვათ მარწესრიგი და უსაფრთხოება. პოლიციას არანაირი დავალება არ გააჩნია გარდა უსაფრთხოებისა და მარწესრიგის დაცვის. ნებისმიერ პირს აქვს საშუალება მიიღოს საკვებიც და სასმელი წყალიც. ამასთან დაკავშირებით საპოლიციო დანაყოფები საქმის კურსში არიან და არაერთხელ მიაწოდეს საკვების და წყალიც. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ველოდებით სამინისტროს განცხადებას და როგორც ირკვევა, სამინისტრო ამ წუთებში გეგმავს, რომ გაავრცელოს აღნიშნული განცხადება, უკვე როგორ გამოეხმაურება უწყება ადგილზე მიმდინარე მოვლენებს, ჩვენ მომდევნო გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობთ მარიამ სეთურიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჭავჭავაძის გამზირზე სამშენებლო ობიექტზე, სადაც ორი მუშა დაიღუპა, ამ წუთებში შრომის ინსპექციის წარმომადგენლები იმყოფებიან. პარალელურად მოხდასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა კომპანიამ სამშენი, რომელიც სამშენებლო სამუშაოებს ჭავჭავაძის ხუთში აწარმოებს. კომპანიის განცხადებით, გუშინ მიმდინარე სამუშაოებს მათი ქვე კონტრაქტორი კომპანია აწარმოებდა და უსაფრთხოების დაცვაზე ვალდებულება სწორედ მათ აკისრებს. გვანცა გავაშელი ჩაგვერთვება ბოლო ინფორმაციით. ღია ეთერში გვანცა გისმენთ. დიახ, მარიამ, ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ მოვახერხეთ დავკავშირებოდით კომპანია ტრანსმშენის ტექნიკურ დირექტორს, როგორც მიხეილ გვარამაძე აცხადებს, გუშინ სამუშაოებს მათი ქვეკონტრაქტორი კომპანია ხიმიჩ სერვის ორი აწარმოებდა და ამ სამუშაოების ხარისხსა და უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ხელშეკრულების თანახმად სწორედ ეს ქვეკონტრაქტორი კომპანია იყო. თავის მხრივ გვარამაძე აცხადებს იმას, რომ კომპანია ტრანსმშენი ყოველდღიურად უწევდა მონიტორინგს სამუშაოებს და ასევე ინსტრუქტორს უყარებდა თავის თანამშრომლებს ადგილზე, ასევე იმყოფებოდა და უსაფრთხოების ინსპექტორიც. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, მათ ერთი კვირის წინ შემოწმება წარმატებით გაიარეს თბილისის მერიის წარმომადგენლებთან და არანაირი დარღვევა მათ არ დაფიქსირებიათ. როგორც კომპანიის ტექნიკური დირექტორი ამბობს, იგი მზად არის ითანამშრომლოს გამოძიებასთან და გამოძიების ფარგლებში ის და მისი თანამშრომლები უკვე იმყოფებოდნენ გამოკითხვაზე. დარღვევები არ ქონა უსაფრთხოების კუთხით და უშუალოდ იმ ობიექტზე, სადაც ის მოხდა, მუშაობდა ქვეკონტრაქტორი კომპანია, რომელსაც ხელშეკრულებით ემდოდა სპეციფიკური სამუშაოები სრულდებოდა და აქედან გამომდინარე დაქირავებული ხდება სპეციალური კომპანია,
იმის სერვისორი, რომელიც უშუალოდ მაგ სამუშაოებს ასრულებდა. ჩვენ გარე პერიმეტრის უსაფრთხოებაზე ვიმყოფით უშუალოდ იმ სამუშაოებს, რომელზეც ეს კომპანია მუშაობდა, თვითონ იყო პასუხისმგებლობა შეშეკულების მიხედვით. გამოიკითხა ყველა ჩვენი თანამშრომელი, როცა იყო უშუალოდ იმ ობიექტზე დაკავებული დირექტორი ჩათვლით ყველა გამოიკითხა. უბედური შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები ამ დროსაც მიმდინარეობს. ადგილზე კვლავ იმყოფებიან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. მომხდარ ფაქტზე გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ან სხვა სახის სამუშაოების წარმოებას უსაფრთხოების ნორმების დარღვევით გულისხმობს. მადლობთ გვანცა გავაშელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისში ჭავჭავაძის 5 ნომერში, სადაც უბედურ შემთხვევას ორი მუშა ემსხვერპლას სამშენებლო სამუშაოების შეჩერებულია. შემთხვევის ადგილი დაალოქებულია. შრომის ინსპექტორებმა უნდა დაადგინონ, იყო თუ არა დაცული უსაფრთხოების ნორმები. პირველადი მოკვლევა შემთხვევის ადგილზე გუშინ ჩატარდა, რის საფუძველზეც ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ უსაფრთხოების ნორმები დარღვეული იყო, თუმცა დამატებითი დეტალები მოკვლევის შემდეგ გახდება ცნობილი. სამშენებლო ობიექტი ერთი კვირის წინ მერის მუნიციპალური ინსპექციის წარმომადგენლებმა შეამოწმეს, თუმცა მათ სახის დარღვევა არ დაუფიქსირებიათ. თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე მშენებლობაზე გუშინ მიწა ჩამოიშალა და ორი მუშა მოიყოლა. მოხდარიდან ცოტა ხნის შემდეგ მიწის ქვეშ მოყოლილი ერთი დაღუპული იპოვეს, მეორე მამაკაცის ხედარს კი რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ მიაგნეს. ჩვენ უნდა შევისწავლოთ ახლა რამდენად სწორად მიმდინარეობდა დახურულ სივრცეში მათ შორის სამუშაოები და ესე იგი მიწისქვეშა სამუშაოების დროს რამდენად იყო შესაბამისად გამაგრებული შესაბამისი წესით და რამდენად იყო შესაბამისი პროცედურები გატარებული იმისთვის რომ მაქსიმალურად მომხდარიყო უსაფრთხო და ჯანსაღი სამუშაოს შექმნა დასაქმებული ადამიანებისთვის. ზოგადი ტიპის დარღვევებზე შემიძლია ვისაუბრო ზოგადად ობიექტზე, ეს იყო კუსტარული მანქანადანადგარები, იყო ღიობები, მაგრამ ხედველობაში მაქვს ზოგადი პერიმეტრი და არა კონკრეტულად უბედური შემთხვევის მოკვლევის ლოკაცია, ამიტომ დეტალებზე ალბათ მე შევძლებთ ვისაუბროთ. პარლამენტში ბიუროს ხდომა იმართება ბიუროს სახალხო დამცველის ანგარიში წარედგინება. დოკუმენტში მიმოხილულია გასულ წელს ადამიანის უფლებების მიმართულებით არსებული გამოწვევები, მათ შორის საუბარია რამდენიმე გახმაურებულ საქმეზე. თევნა მანაგაძე განარცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. თევნა გისმენთ. სახალხო დამცველის ანგარიშის პრეზენტაცია გაიმართება ხვალ. დოკუმენტის შინაარს საზოგადოებას პირადად წარუდგენს ომბუდსმენი ნინო ლომჯარია. დეპუტატები ამ დრომდე არ იცნობენ დოკუმენტის შინაარს, ვინაიდან ანგარიში 2018 წლის ანგარიში რამდენიმე წუთში ოფიციალურად წარედგინება ბიუროს ხდომას. მე გეტყვით იმას, რომ დოკუმენტი შედგება 457 გვერდისაგან და ნინო ლომჯარია საკუთარ ანგარიშს იწყებს გახმაურებულ საქმეებზე საუბრის, მათ შორის არის თემირალ მაჩალიკაშვილის საქმე, ხორავას ქუჩის საქმე, ასევე ვანო მერაბიშვილის საკრინა გაყვანის საქმე და ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების საქმე. ნინო ლომჯარია ამ საქმეებთან მიმართებაში პარლამენტს მოუწოდებს გაფართოვდეს მისი მანდატი იმისათვის, რომ მათ ჰქონდეს წვდომა სისხლის სამართლის აღნიშნულ საქმეებზე, რათა დაადგინოს რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს მთავარი პროკურატურის მხრიდან გამოძიება. მე როგორც უკვე გითხარით, კანონმდებელთა ნაწილი ამ დოკუმენტის შინაარსს არ იცნობს, თუმცა ის ნაწილი, რომელიმაც ზოგადი ინფორმაცია იცის თუ რაზე საუბრობს ნინო ლომჯარია საკუთარ ანგარიში, აცხადებენ, რომ მთავარი პროკურატურის მხრიდან არ ხდება ეფექტური გამოძიება ამ საქმეების. მეორე ნაწილი კი ყურადღებას ამახვილებს სოციალურ მიმართულებასა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე და ისინი ელოდებიან დასკვნას, რომ გაიგონ, რას ფიქრობს სახალხო დამცველი აღნიშნულ მიმართულებაზე. ფაქტიურად ეს ანგარიში ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ ვამბობდით, რომ ქვეყანაში მართლმსაჯულების სისტემა გამოიყენება პოლიტიკური მიზნებისთვის და ანგარიში არის მოხვედრილი სწორედ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის საქმე, ასევე ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს თავმჯდომარის ნიკა მელიას საქმე. აღნიშნულია, რომ ეს საქმეები არ იქნა სათანადოდ, ასე ვთქვათ, გამოძიებული. მე გავამახვილებ ყურადღებას ძირითადად ჩვენი მოსახლეობის ძალიან მძიმე სოციალურ მდგომარეობაზე. მეორე რაც მაინტერესებს პირველ რიგში, ეს არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. იცით თქვენ რა მდგომარეობა, იცით თქვენ ეს გატაცებები ადამიანების, ეს ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა. სამწუხაროდ ამ ბოლო წლებში მთავრობის მანტრად იქცა ეს ცნობილი ფრაზა, რომ მიმდინარეობს გამოძიება და ამ გამოძიებებს ბოლო არ უჩანს.
ზუსტად იგივე შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ტიპის დამოკიდებულება მას გაქვთ ყველა გახმაურებული საქმისადმი, იქნება ეს ხორავას საქმე, იქნება ეს მაჩალიკაშვილის საქმე, იქნება ეს მუხთალის საქმე თუ სხვა და არც ერთ ამ საქმეში და ეხლა უკვე დაემატა ამას ტიბისის საქმე და სხვა გახმაურებული საქმეები, არც ერთ ამ საქმეში არასოდეს წერტილი არ ისმება. ჩვენ დიდი ინტერესით ვეცნობით ყოველთვის სახალხო დამცველის ანგარიშს და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი კომიტეტის თითოეული წევრისთვის ეს არის სამაგიდო წიგნი, ცხადი ანგარიში უნდა იყოს კრიტიკული და ეს არის ნორმალური. დღეს დაგვეწერება ბიუროზე, გავეცნობით დეტალურად და ჩვენი მიზანი არის, რომ შეიძლება მაღალი მაჩვენებელი იყოს წარმოდგენილი რეკომენდაციების გაზიარებისა, რომელსაც საბოლოო ჯამში პარლამენტი იღებს დადგენილების სახით და მათი შესრულება სავალდებულო ხდება სახელმწიფო უწყებებისთვის. დეპუტატები სახალხო დამცველის 2018 წლის ანგარიშს თავდაპირველად განიხილავენ საპარლამენტო კომიტეტების ფორმატში, მოგვიანებით კი საგაზაფხულო სესიის ფორმატში პლენარული სხდომის დარბაზში დეპუტატებს ამ დოკუმენტის შინაარსს პირადად ნინო ლომჯარია წარუდგენს. Მადლობთ თეონა, თეონა მანაგაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში ორდღიანი ვიზიტით ვენეციის კომისიის დელეგაცია იმყოფება ვიზიტის ფარგლებში კომისიის ექსპერტები შეხვედრებს დილიდან მართავენ. შეხვედრების მთავარი თემა უზენაეს სასამართლოს მოსამართლების არჩევის წესი და ამ საკითხზე მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივებია. სტუმრები დამოუკიდებელ დეპუტატებს შეხვდნენ. დეპუტატების თქმით შეხვედრაზე იმ ხარვეზებზე ისაუბრეს, რომელიც მათი აზრით უმრავლესობის მიერ მომზადებულ კანონპროექტშია. ბესელიამ ასევე დეტალურად ისაუბრა იმ ცვლილებებზე, რომელსაც დამოუკიდებელი დეპუტატების მომზადებული კანონპროექტი ითვალისწინებს. მე აუხსენი რატომ იმაჩია, რომ კობახიძის მომზადებული პროექტი საფრთხე შეიცავს, რომ კონკურსი რეალურად არის ჩაკეტილი და მხოლოდ მოქმედი მოსამართლეებისთვის არის შესაძლებელი და გარედან ვერ შემოვა სასამართლო ხელისუფლებაში ვერავინ ამ ვერსიით. ჩვენ ვერსიაზე ძალიან დეტალურად ვესაუბრე, რომ ეს გრძელი სიის პრინციპი, რაც ჩვენ მოდელში არის, ემსახურება იმას, რომ პარლამენტს რაც შეიძლება მეტი კარგი კანდიდატი წარადგინოს, რომ მეტი არჩევის შესაძლებლობა ქონდეს. როდესაც მერნესის კომისიას ჩვენი მხარე შეეხმიანა, მაშინ კანონპროექტი საერთოდ დაწერილი არ არსებობდა, მაგრამ როდესაც ეს ადამიანები ჩამოვიდნენ, მათ პირველი მოსმენით დახვდათ ეს კანონპროექტი. შესაბამისად, უხერხულობის მომენტები არსებობს ამასთან მიმართებაში. დანარჩენი არის პროცესი. ჩვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს? ჩვენთვის ეს პროცესი, რომელსაც აწარმოებს უმრავლესობა, ეს არის არასწორი პროცესი და მიმართული არის ხელისუფლების, სასამართლო ხელისუფლების გაკონტროლების მცდელობისაკენ. ვენეციის კომისიის წარმომადგენლები პატრიოტთა ალიანსად შეხვდნენ. ირმა ინაშვილის განცხადებით შეხვედრაზე დეტალურად ისაუბრეს, თუ რატომ არ უჭერენ მხარს ქართული ოცნების უმრავლესობის მიერ წარდგენილ კანონპროექტს. მისი თქმით, ყურადღება გამახვილდა საკითხის როგორც სამართლებრივ, ისე პოლიტიკურ ჭრილზე. მან იმედი გამოთქვა, რომ კომისიის რეკომენდაციები ძალიან მკაფიო და მკაცრი იქნება. ჩვენ ხაზი გავუსვით იმას, რომ მხარს არ უჭერთ ქართული ოცნების უმრავლესობის მიერ წარმოდგენილ კანონპროექტს. იმაზე ვისაუბრეთ, რომ მოსამართლეების უვადო დანიშვნა უნდა გაუქმდეს. ჩვენი სახელმწიფო და მართლმსაჯულების სისტემა მზად არ არის მოსამართლეების უვადოდ გამწესებისთვის, რომ ახალი კლასი უნდა შეიქმნას მოსამართლეების. მართლმსაჯულების სისტემიდან ნელ-ნელა უნდა გამოვიდნენ მურუსიძეები, ჩინჩალაძეები, გვიტიშვილები, ის ადამიანები, რომლებსაც არენდობა ქართველი ხალხი. ვენეციის კომისიის დელეგაციამ პირველი შეხვედრა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართა. ირაკლი კობახიძე უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატთა შერჩევის საკითხზე მმართველი გუნდის მიერ ინიცირებული კანონპროექტით გათვალისწინებული სიახლეები და პროცედურა დეტალურად გააცნო სტუმრებს. კანონპროექტის ძირითად პრინციპებზე იყო საუბარი უმრავლესობასთან შეხვედრაზეც. მათი განცხადებით კომისიის მხრიდან რეკომენდაციებსა და დასკვნებს უახლოეს პერიოდში მიიღებენ და ყველა რეკომენდაცია, რომელიც კონსტიტუციასთან იქნება შესაბამისობაში, გათვალისწინებული იქნება. გავაცანით ის 4 ძირითადი პრინციპი, რაზეც საზოგადოებას ჰქონდა მოთხოვნა პროცესში მონაწილეობა შეუძლიათ როგორც მოსამართლე წევრებს, ასევე იურისტებს, რომელიც სისტემის გარეთ არიან. მეორე, რომ სიის შედგენის პროცესი და პარლამენტში წარმოდგენის პროცესი არის გამჭვირვალე, რომ პარლამენტში კანდიდატები განიხილებიან პრაქტიკულად ამერიკის კონგრესის სტანდარტით ღიად კომიტეტზე და რომ კენჭისყრა მოხდება ინდივიდუალურად თითოეულ კანდიდატურას დაკავშირებით. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე იმ გამოწვევებზე და იმ რეალურ პრობლემატურ სიტუაციაზე, რაც დღეს შექმნილია საქართველოს უზენაეს სასამართლოში, სასამართლოს გადატვირთულობის თვალსაზრისით. ჩვენ დავსვით ეს საკითხი, რომ ეს არის სერიოზული გამოწვევა, ამიტომ ჩვენ ვთხოვეთ ვენეციის კომისიას და
ეს საკითხი დაისვა ძალიან აქტიურად, რომ მეორე მოსმენამდე უნდა მოხდეს მათი მხრიდან მათი მოსაზრებების წარმოდგენა იმისთვის, რომ ჩვენ იმ გონივრულ ვადაში, რომელიც ჩვენ განვაცხადეთ, მოვახდინოთ შემდგომ კანონპროექტის საბოლოოდ მიღება. ნაციონალურ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ ვენეციის კომისიას დასკვნის დასაწერად ცოტა დრო აქვს, ისინი შექმნილ ვითარებას ფარს უწოდებენ. პარტიის წევრებმა ვენეციის კომისიის ექსპერტებთან შეხვედრაზე დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია სასამართლოში არსებულ ვითარებაზე და ისაუბრეს სასამართლო სისტემაში ეგრეთ წოდებულ პლანურ მმართველობაზე. ვენეციის კომისიის დასკვნის მოთხოვნა ხელისუფლების მხრიდან ატარებს სრულიად ფორმალურ ხასიათს. ამაში ჩვენ დავწმუნდით დღეს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ თვითონ ვენეციის კომისიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ არ აქვთ ფაქტიურად საკმარისი დრო იმისთვის, რომ მოამზადონ საკუთარი დასკვნები და რეკომენდაციები და ხელისუფლება სწორედ ესე ფორსირებულად, დაჩქარებულად ცდილობს ამ კანონპროექტის გატანას პარლამენტში, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი არის მორგებული პირდაპირ ხელისუფლების პოლიტიკურ დღის წესრიგს. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრი ანა დოლიძე ვენეციის კომისიის წევრების ვიზიტის მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას. მისი თქმით, მისთვის გაუგებარია პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება იმის შესახებ, რომ მმართველი გუნდი ვენეციის კომისიის მხოლოდ იმ რეკომენდაციებს გაითვალისწინებს, რომლებიც არ შეეწინააღმდეგება კონსტიტუციას. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი მიქაუტაძე კი ფიქრობს, რომ საზოგადოებამ პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება არასწორად გაიგო. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები ვენეციის კომისიის წარმომადგენლებს ხვალ შეხვდნენ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე უშვებს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული და ევროპული საერთაშორისო ორგანიზაცია შეიძლება გამოსცემდეს დასკვნებს, სადაც არ არის გათვალისწინებული საქართველოს კონსტიტუციის რამდენიმე მუხლი. მან პირდაპირ შეურაცხყოფა მიაყენა 40-ზე მეტ ყველაზე გამორჩეულ სამართლის ექსპერტს ევროსაბჭოს ქვეყნებიდან, რომლებიც არიან მიულენილნი ვენეციის კომისიაში, ანუ შეურაცხყოფა მიეყენა ვენეციის კომისიას. თუ რეკომენდაციები ამ საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით შეეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, შესაძლებელია ასეთი სახის რეკომენდაციები არ იყოს გათვალისწინებული და ეს ლოგიკური და ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ კანონი ვერ იქნება კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში. ძალიან საყურადღებოა თითოეული რეკომენდაცია და თუ დააკვირდებით სასამართლო რეფორმის ყველა ეტაპზე ვენეციის კომისიის რეკომენდაციები იყო გათვალისწინებული. ანაკლის ღმაწლობა ნავსადგურთან მისასვლელ საავტომობილო გზისა და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაციას მულტინაციონალური კომპანია SMEC მოამზადებს. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამარჯვებული დღეს გამოაცხადა. დოკუმენტაცია 7 თვეში უნდა მომზადდეს, ხოლო პროექტის სახელშეკრულებო ღირებულება 7 მილიონი ლარია. გზის და რკინიგზის მშენებლობა ნავსადგურის ოპერირების დაწყებამდე უნდა დასრულდეს, რაც შეეხება ანაკლის განვითარების სააგენტოს და ამერიკულ იურიდიულ კომპანია White & Case-თან გაფორმებულ ხელშეკრულებას. ეკონომიკის მინისტრის ცნობით, ხელშეკრულება უცხოური ბანკების და ინვესტორის მიერ შემოთავაზებული ცვლილებების სამართლებრივ შეფასებას ითვალისწინებს, ხოლო ამ ეტაპზე ანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტა არ განიხილება. ამ მომენტში არ განიხილება არანაირი სხვა ინვესტორი. დიახ, ესეთი ხელშეკრულება არის, ამ ხელშეკრულების ნაწილი არის იურიდიული რისკების შეფასება, იმ შემთხვევაში თუ კონსორციუმი ბოლო-ბოლო ვერ შეძლებს საკუთარი კაპიტალის მოზიდვას, იმ რაოდენობით, რამდენიც უნდა მოიზიდოს ხელშეკრულების მიხედვით, ან მაგალითად ჩვენ ბოლო-ბოლო არ შედგა მოლაპარაკება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, აი მაგ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა გვაინტერესებს და ეს აბსოლუტურად მისაღებია, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა არის იურიდიული რისკები. სამუშაოების დაწყება იგეგმება წელს 2019 წელს. მნიშვნელოვანია ის ასპექტი, რომ რეალურად წინასწარი, ასე ვთქვათ, გეგმით, მეთოდოლოგიით და ყველა სხვა შეფასებებით აღნიშნული პროექტი დასრულდება პორტის ფუნქციონირებამდე. ზუგდიდის მერთან ლაშა გოგიასთან და ვიცემერთან გია გულორდავასთან ერთად დაკავებულ ორ პირს სასამართლო მაკვეთის ღონისძიება პატიმრობა გირაოს სანაცვლოდ შეუცვალა და დარბაზიდან გაათავისუფლა თენგის ქობალია, რომელსაც დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავებენ 1000 ლარიანი გირაოს, ხუდა ბაღათურია, რომელსაც ბრალი ცრუჩვენებისთვის აქვს აყენებული 5000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლდა. საქმის პროკურორის განცხადებით გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებულმა პირებმა აღიარებითი ჩვენება მისცეს, რაც შეეხება ზუგდიდის მერს და ვიცემერს, ისინი ამ ეტაპამდე ბრალს არ აღიარებენ. რომ ზუგდიდის ყოფილ მერს ლაშა გოგიას და ვიცემერს გია გულორდავას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქთამის ჯგუფურად აღებას ედავებიან, თენგის ქობალიას განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობას, ხოლო ხუდა ბაღათურიას ბრალი ცრუ ჩვენებისთვის აქვს აყენებული.
ჩეხეთის რესპუბლიკამ საქართველოს უსაფრთხო კატეგორიის ქვეყნების სიაში შეიყვანა. აღნიშნული გადაწყვეტილება ჩეხეთის შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიიღო. ჩეხეთის რესპუბლიკა ევროკავშირის შენგენის სივრცეში მე-12 ქვეყანაა იმ სახელმწიფოებიდან, რომელთაც აღნიშნული კლასიფიკაცია გააჩნია და საქართველოსთან მიმართებით შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღო. ჩეხეთის მხრიდან საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეყვანის შედეგად საქართველოს მოქალაქეების თავშესაფრის განცხადების განსახილვად გამოყენებული იქნება დაჩქარებული პროცედურა, რაც განაცხადის განხილვისვა და საგრძნობლად შეამცირებს ჩეხეთის რესპუბლიკის გადაწყვეტილება უკვე ძალაშია. დღეიდან მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშესაწყობად საგარანტიო მექანიზმი ამოქმედა. ეს ნიშნავს იმას, რომ ბიზნესმენებს, რომლებსაც წარმოების გაფართოება სურთ, ხოლო ბანკიდან სესხის ასაღება თუ უზრუნველყოფა არ გააჩნიათ, გარანტიულად სახელმწიფო დაუდგება. გარანტიები 50,000 ლარიდან 2 მილიონ ლარამდე ოდენობის სესხებზე გაიცემა. სესხებლის ბრუნვა კი ბოლოს 3 წლის განმავლობაში 20 მილიონ ლარს არ უნდა აღემატებოდეს. სიახლე ეკონომიკის მინისტრმა ბიზნესმენებს დღეს პირადად გააცნო. ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს და სიტყვა ლიბერალი შესაძლოა ამოიღონ. აღნიშნული ინიციატივა ქართული ცნების 2 დეპუტატს ნუკრი ქანთარიას და გენდი მარგულაშვილს ეკუთვნის. ინიციატორების განცხადებით სიტყვა ლიბერალი კანონში იწვევს გაუგებრობას. ცვლილების მიზანი კი ის არის, რომ კანონი უფრო მეტად დაუახლოვდეს გაეროს ბავშვთა კონვენციასაც. დეპუტატთა მტკიცებით სიტყვა ლიბერალი არ წერია. საკითხი განათლების და მეცნიერების კომიტეტზე დააყენეს, სადაც ბავშვთა კოდექსის განხილვა მიმდინარეობს. კომიტეტმა კოდექსში ცვლილებებს პრინციპების დონეზე მხარი დაუჭირა. აღნიშნულ საკითხზე მსჯელობა კი მეორე მოსმენასაც გაგრძელდება. მანამდე კი საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები გაიმართება. როგორც კანონპროექტის ინიციატორებმა განაცხადეს, მათი მიზანია სრულად შესაბამისობაში მოვიდეს ჩვენი კანონმდებლობა ამ ნაწილში გაეროს ბავშვთა კონვენციასთან, რომელსაც ახლა ჩვენ ვიხილავთ და უერთდებით და ასე შემდეგ. აქ არის ტერმინოლოგიური საკითხი, რაც მე ვიზიარ, აქ გაეროს კონვენციის შემქმნელებმა არანაკლებად იციან, ასე ვთქვათ, სპეციალური ტერმინოლოგია და ერთი კონცეფციის ნაცვლად, რომ დავწეროთ ლიბერალური, წერენ, რა არის ეგ ლიბერალური? დღეს უმრავლესობის წევრებს სურდათ ამოეღოთ ლიბერალური ღირებულებები სწავლების მიზნებიდან, რაც არის სრულიად წარმოუდგენელი სიბნელე თანამედროვე სამყაროსათვის და ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძე ამბობდა, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ლიბერალიზმი მიაჩნიათ სალანძღავ სიტყვად. აი ჩვენ წინ დღეს იყვნენ ეს ადამიანები. პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაცია 8-დან 19 აპრილის ჩათვლით იქნება შესაძლებელი. საბაზო და საშუალო განათლების მქონე მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვს საქართველოს ყველა რეგიონში დაეუფლონ სასურველ პროფესიებს სწავლას სრულად აფინანსებს სახელმწიფო. რეგისტრაციის გავლა შესაძლებელია პირადობის მოწმობით ქვეყნის მასშტაბით არსებულ რესურს ცენტრებსა და პროფესიულ სასწავლებლებში, ასევე ვებგვერდზე VTMG. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებმა ასევე უნდა გაიარონ რეგისტრაცია, თუმცა მათ შესაძლებლობა ექნებათ ალტერნატიული პროფესიული ტესტირებით დუალური პროგრამები, ასევე ხელმისაწვდომი შშმ პირებისთვის. ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლებს ტესტირების გავლა რუსულ, სომხურ ან აზერბაიჯანულ ენაზე შეეძლება, ჩარიცხვის შემდეგ კი მათ ქართული ენის შესწავლის შესაძლებლობა ექნებათ. საბაზო და საშუალო განათლების მქონე საქართველოს მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ საქართველოს ყველა რეგიონში სახელმწიფოს სრული დაფინანსებით დაეუფლონ სასურველ პროფესიას ტურიზმის, მშენებლობის, ინჟინერიის, სოფლის მეურნეობის, ტრანსპორტის და საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით. სურველებს შეუძლიათ ასევე აირჩიონ დუალური, ანუ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების ფორმა მშენებლობის, ტურიზმის და ტრანსპორტის მიმართულებით არსებულ პროგრამებზე. უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო და მსახიობი და შოუმენი ვლადიმერ ზელენსკი იბრძოლებენ უკრაინის ცენტრალური საარჩევნო კომისია წინასწარ შედეგებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც დათვლილი ხმები 75%-მდე და ამ დროის მონაცემებით. ზელენსკის ხმათა 30.46% აქვს, პოროშენკოს 16.16%, ტიმოშენკოს კი 13.15%. არჩევნების პირველი ტურის მიმდინარეობას დადებითად აფასებენ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები. მეორე ტურისთვის მზადება უკვე დაიწყეს მოქმედი პრეზიდენტის პეტრო პოროშენკოს და მსახიობ ვლადიმერ ზელენსკის შტაბებმა. ბატკივშინას პრეზიდენტობის კანდიდატმა იულია ტიმოშენკომ კი შედეგების გამოცხადებიდან მალევე უნდობლობა გამოუცხადა მონაცემებს და თქვა, რომ მისი პარტიის გამოკითხვით ის მეორე ადგილს იკავებდა, თუმცა დღეს ტიმოშენკოს დამატებითი კომენტარი არ გაუკეთებია. ბოლო ცნობებით კიევიდან გურამ როგავა ჩაგვერთვება.
ცოტა ხნის წინ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებმა შეაფასეს უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნები და განაცხადეს, რომ ეს იყო დემოკრატიული არჩევნები. ჩვენ ვესაუბრეთ Freedom House-ის უკრაინის ოფისის დირექტორს, რომელმაც გვითხრა, რომ მნიშვნელოვან სისტემური ხასიათის დარღვევებს ადგილი არ ჰქონია და ძირითადად ტექნიკური ხარვეზები დაფიქსირდა. მისი განცხადებით ეს ნამდვილად იყო დემოკრატიის ტესტი უკრაინისთვის და ის მიიჩნევს, რომ ეს ტესტი წარმატებით ჩააბარა ქვეყანამ. რაც შეეხება უზუსტობებს, რომელიც ძირითადად დაფიქსირდა სიებთან დაკავშირებით, ასევე ეს ხარვეზები ეხებოდა იმას, რომ გარკვეულმა დამკვირვებლებმა საკუთარი უფლება-მოვალეობები არ იცოდნენ, იგივე ეხება კომისიის წევრებსაც. თუმცა დაშინება ან რამე მსგავსი მძიმე დანაშაული, როგორც თავად დამკვირვებლები აცხადებენ, არჩევნების მსვლელობისას არ დაფიქსირებულა. უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნები იყო ძალიან დემოკრატიული და სისტემური ხასიათის დარღვევა, არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაციას არ დაუფიქსირებია. ქვეყანაში ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლის პერსპექტივის თვალსაზრისით ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ჯერ არ ვიცით ვინ გაიმარჯვებს, რადგან როგორც ჩანს მეორე ტური გაიმართება, მაგრამ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყო ძალიან დემოკრატიული. ისევე როგორც წინა არჩევნებზე ახლაც ბევრი დარღვევა დაფიქსირდა, თუმცა დამკვირვებლების წინასწარი შეფასების თანახმად საერთო ჯამში არჩევნები საკმაოდ კარგად ჩატარდა. დაფიქსირებული დარღვევები ვერ მოახდენს გავლენას არჩევნების შედეგებზე, რადგან სერიოზულ ხარვეზებს ადგილი არ ჰქონია. ბოლო მონაცემებით კომიკოსი და მსახიობი ვლადიმირ ზელენსკი არის უკრაინელების რჩეული, რომელმაც პირველ ტურში ხმათა ყველაზე მეტი რაოდენობა მოიპოვა. ახლა ის მეორე ტურისთვის ემზადება და ჩვენ ვკითხეთ ზელენსკის შტაბის პოლიტიკურ მრჩეველს აპირებს თუ არა შტაბი განიხილოს შემოთავაზებები სხვა პოლიტიკური პარტიებისგან, კანდიდატებისგან მხარდაჭერის შესახებ, თუმცა მან განაცხადა, რომ ასეთი რამ მხოლოდ საჯარო სივრცეში მოხდება, კულუარებში მოლაპარაკებებს ისინი არ აწარმოებენ და ამბობენ, რომ ამ დროისთვის განაგრძობენ ჩვეულ რეჟიმში ბრძოლას საკუთარ გუნდთან ერთად. და ჩვენ პოლიტიკურმა მრჩეველმა, ზელენსკის პოლიტიკურმა მრჩეველმა შეგვახსენა სხვათა შორის გუშინ ჩვენ მიერ დასმული შეკითხვა თავად ზელენსკის მისამართით, ჩვენ ვკითხეთ სწორედ გაერთიანების შესახებ მას და მან გვიპასუხა, რომ ასეთ მოვლენათა ასეთ განვითარებას ის ამ დროისთვის არ განიხილავს და საკუთარ გუნდთან ერთად განაგრძობს ბრძოლას. ჩვენ ნამდვილად კმაყოფილი ვართ რეზულტატით, მაგრამ არ მოვდუნდებით, ვემზადებით მეორე ტურისთვის, რომელიც არ იქნება მარტივი. ჩვენი ოპონენტები სამწუხაროდ იყენებენ ისეთ ტექნოლოგიებს, რომელზეც ჩვენ პრინციპულად არ წავალთ. ეს არის შავი პიარი და დისკრედიტაციის მცდელობები. რაც შეეხება სხვა კანდიდატების მხარდაჭერას, უშინამ კითხვას უპასუხა ზელენსკიმ. კულუარებში ჩვენ არავისთან ვაპირებთ მოლაპარაკებებს და თუ ასეთი საკითხი დღის წესრიგში დადგება, ეს მოხდება ღიად და საზოგადოება ყველაფერს გაიგებს. ჩვენი პოზიცია ზელენსკიმ გუშინ გამოხატა, რომ ჩვენ არ წავალთ მოლაპარაკებებზე ვაჭრობის და გარიგების მიზნით. როგორც ცნობილია, 50% პლუს 1 ხმა ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ მოიპოვა პირველ ტურში და შესაბამისად მეორე ტურში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან მოქმედი პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო და კომიკოსი და მსახიობი ვლადიმირ ზელენსკი. მნიშვნელოვანია, რომ ამ არჩევნებში თავდაპირველად მონაწილეობის სურვილი 44 ხმა კანდიდატმა გამოთქვა, საბოლოოდ კი ბიულეტენში 39 მოხდა და ეს არჩევნები იყო სწორედ ასე ვთქვათ განსაკუთრებული იმით, რომ ყველაზე გრძელი ბიულეტენი დაიბეჭდა უკრაინის არჩევნების ისტორიაში. გურამ როგავა საუბრობდა უკრაინიდან. გარდაბნის მუნიციპალიტეტის ორ სოფელში, ქესალოსა და ნაზარლოში ორი ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნა. ქესალოში ახლად გახსნილ ორჯგუფიან ბაღში 60 ახსასდელი მიიღებს სკოლამდელ განათლებას, აღწერილ დაწესებულებაში სულ 11 ადგილობრივი დასაქმდა. სოფელ ნაზარლოს საბავშვო ბაღში კი სკოლამდელ განათლებას 70-მდე ახსასდელი მიიღებს. მათ ახსდაზეც 11 ახსდელი ისრუნებს. ძალიან დიდ სოფელში, სადაც წლების მანძილზე არ იყო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება, გაიხსნა ორი ბაგაბაღი, საბავშვო ბაღი, ერთგან 60 ბავშვზე, მეორეგან 70-ზე და სულ ორივე ბაღში დასაქმდა 22 აღმზრდელი პედაგოგი. ეს არის ძალიან გასახარი სიახლე ხარისთვის, მუნიციპალიტეტისთვის. სოფელ ქესალოში და სოფელ ნაზარლოში საერთოდ არ არსებობდა საბავშვო ბაღები. ჩვენ როგორც მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში დაგეგმილი გვაქვს და შევდივართ ყველა სოფელში საბავშვო ბაღი. აგერ უკვე ამ მიმდინარე თვეში მეხუთე უფროსერთ მეხუთე ბაღს ახსნით.
საქართველოს ტერიტორიულ წყლებში ნატოს ხომალდები შემოვიდნენ ფოთის პორტში დახვედრის ცერემონია გაიმართა. ვიზიტის ფარგლებში ნატოს მუდმივ მოქმედი მეორე საზღვაო შენერთის მეთაური კომოდორი მაუდევაენ ბუცი საქართველოს სანაპირო დაცვის ხელმძღვანელს შეხვდება, ასევე გაიმართება სამუშაო შეხვედრები, კულტურული და სპორტული ღონისძიებები. ნატოს მუდმივ მოქმედი მეორე საზღვაო შენერთის ხომალდები და საქართველოს სანაპირო დაცვის ორი ხომალდი დიოსკურია და ოჩამჯირი ერთობლივ წვრთნებს ჩაატარებენ. მისასალმებელია, რომ 2018 წლიდან გაორმაგდა მსგავსი ვიზიტების სიხშირე, რასაც თან ახლავს ერთობლივი წვრთნები. ეს წარმოადგენს ალიანსის მხრიდან ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერის მნიშვნელოვან პოლიტიკურ გზავნილს, ხოლო პრაქტიკული კუთხით ხელს უწყობს სანაპირო დაცვის შესაძლებლობების გაძლიერებას, პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებას და აძლიერებს ნატოსთან ჩვენს თავსებადობას. ეს არის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხო მომავალის გარანტი და იმ კურსის გაგრძელება, რასაც ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ვცდილობთ გავხდეთ ერთი დიდი ევროპული ოჯახის წევრი და სწორედ ამ გზაზე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი პარტნიორების ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში. შავი ზღვის რეგიონში მიმდინარე მოვლენები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რუსეთის მიერ განხორციელებული ქმედებები, განსაკუთრებით ის ფაქტი, რომ ძალის გამოყენებით შეცვალა საზღვრები ჩვენთვის არის მიუღებელი და სწორედ აგრესიული აქტივობების გათვალისწინებით, რასაც რუსეთი ახორციელებს, ჩვენ გავზარდეთ ჩვენი წარმომადგენლობა შავი ზღვის რეგიონში. თბილისის საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი 4 აპრილს გაიხსნება. რიგით მეცხრე ფესტივალზე 11 კონცერტი გაიმართება. საერთაშორისო საგუნდო მუსიკის ფესტივალზე მუსიკოსები ჩამოვლენ ამერიკიდან, აზერბაიჯანიდან, ლიეტოვიდან, გერმანიიდან. ორგანიზატორების თქმით, კონცერტები საკონცერტო ექსპერიმენტულ სივრცეებში ჩატარდება. ფესტივალი 2011 წლიდან მერის მხარდაჭერით ტარდება. მოამბე ამი დასრულებულია, მე გემშვიდობები, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალიადებდეთ 1 TV-ზე. რადიო ენერჯი. უახლესი ჰიტები ყოველდღე. ჩემი მუსიკა, ჩემი რადიო. ხანდახან შეკითხვა უფრო მნიშვნელოვანია.